Tuchel გამე უკვე დაიწყო ინტენსიური წვიმები მთლიან დასავლეთ საქართველოს რეგიონში, რამაც გამოიწვია მდინარეთა კალაპოტის მოდიდება. შესაბამისად, ცალკეულ უბნებში ჩვენ მქონდა დაზიანება ხიდი სახიდე გადასასვლელების, ასევე ცალკეულ უბნებში მცირეოდენ დაზიანდა გზის სავალი ნაწილები, თუმცა არსებითი შეფერხება ამ დაზიანებებს არ გამოუწვევია. მინდა ვთქვა, რომ სრულად არის მობილიზებული ყველგან ტექნიკა, სადაც მსგავსი დაზიანებები იყო. და როგორც კი მდინარის დონე დაიწყება, რა თქმა უნდა, აღდგენითი სამუშაოები. ანუ ისევ განმეორდა, რაც იყო წინა დღეებში 24-25 სექტემბრის დღის დროს, როდესაც უხვნალეკის გამო გადმოვიდა მდინარეები კალაპოტებიდან, ძირითადად ზიანი მიადგა იმ მოსახლეობას, რომლებიც განთავსებულები არიან სწორედ ამ მდინარის სანაპიროებზე, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, სასალო პროცესი მივიღეთ დილიდანვე, ზომები რომ შეგვეჩერებინა მხოლოდ სოფელ შემოქმედში, იმიტომ რომ ქონდა ამის გამოცდილება და შესაბამისად თავი დავიზგვიეთ. ჩაურზანებულია ინფრასტრუქტურის მინისტრი, გარემოსდაცვის მინისტრის მოადგილე, საგზაო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ თითოეულ მათგანს. მიმდინარეობს სამუშაოები და რაც გადაუდებელი იქნება, დღესვე დავიწყებთ ამ სამუშაოებს.